გამარჯობათ პატივცემულო ტელემაყურებლებო. ბაგრატოვანთა დრო კვლავ დაბრუნდა, ახალ სეზონს ვიწყებთ ჩვენ და სხვაობა ის იქნება, რომ უბრალოდ ბაგრატოვანთა დრო ჩვენ გადაცემას აღარ ერქმევა, არამედ ერქმევა სახელი ბაგრატოვანნი. საერთოდ ძალიან მოხარული ვარ და ძალიან მომენატრეთ, ძალიან მინდა, რომ ესე იგი უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ ის საქართველოს ისტორიის შესახებ, ჩვენი დინასტიის შესახებ. ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია გვაქვს, ახალი ამბები გვაქვს ძალიან ბევრი. სამეფო ოჯახს ძალიან ბევრი შეხვედრები ჰქონდა უცხოეთში, აგრეთვე დაგეგმილი გვაქვს ძალიან საინტერესო ღონისძიებები და ამის შესახებ ჩვენ ყველაფერზე ჩვენ გადაცემებში მოგიყვებით. საერთოდ ბაგრატოვანთა დრო და ამჟამად უკვე ბაგრატოვანი რომ არსებობს, ეს არის დამსახურება ერთი ადამიანის და მე მინდოდა რომ ეს სეზონი დამეწყო ამ ადამიანის გაცნობით, რომ გამეცნო თქვენთვის ადამიანი. ეს გახლავთ არაჩვეულებრივი პიროვნება. მეცნიერი. და მე მგონი ყველა იცნობთ მას. ეს არის გიორგი ასათიანი, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენს გადაცემებს ახალ სეზონს ვიწყებთ აი ბატონ გიორგისთან ერთად. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. მშვიდობა. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ პიროვნულად აი ახლა ჩემ ტელემაყურებელს მიმართავ ამდენი ხნის პაუზის შემდეგ. დიახ. ხო, ესე იგი პიტაპირი ეთერი ჯერ არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მალე იქნება მომავალი შაბათიდან უკვე ის ჩვენ გადაცემას მოვისხოთ. მაგრამ მე ხაზგასმას გავუკეთებ, ხაზ გავუსვამ იმ გარემოებას, რომ ბატონი მამუკა ბაგრატიონის გვერდზე როგორც სტუმრის სტატუსში ვიყოფები, მე და მამუკას ტელევიზიაში ასე ვთქვათ, ტელეკომპანია ხარისხის სახლში, ჯერჯერობით არსებულ ტელეკომპანიაზე ბრენდული სახელით დროში, ნახოთ თუ შეიძლება თუ არა, პროგრამაზე დამოკიდებული და თვითონ ცვლილება მე მინდა პერფრაზი გავუკეთო მამუკას ნათქვამს, რომ რატომ შევცვალეთ ერთობლივად, ესე იგი მოიფიქრეთ, რომ ბაგრატოვანი ყოფილიყო სათაურად ამ გადაცემისა, უპროცენტო გადაცემისა საქართველოს სატელევიზიო სივრცეში და არა მარტო სატელევიზიო სივრცეში, არამედ მე მგონი მედია სივრცეში საერთოდ. დიახ, საერთოდ მედია სივრცეში და ბატონო გიორგი, ბოდიშით ერთ რამეს ვეტყვი ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ბაგრატიონებზე გადაცემა არასოდეს არ ყოფილა, რაც ესე ვიძახი ხოლმე, რაც ტელევიზია, ტელევიზორი გამოიგონეს და გადაცემები დაიწყო, არასოდეს არ ყოფილა. ნამდვილად ეს პირველად მოხდა და ეს საოცარი შეხვედრა, ამაზე მე ვისაუბრებ ჩვენ როგორ ისტორიულად როგორ იყო და რა იყო და ჩვენ რო ერთი წელია ვიცნობთ ერთმანეთს. მაგრამ მართლმადებლური და ქრისტიანული და თუთან ბაგრატოვანთა ასე ვთქვათ სულისკვეთები და სულით გაჟღენთილი ურთიერთობები სხვანაირად ვერ წარმოგვიდგენია. ეს არის ერთობა და ერთსულოვნება ასე ვთქვათ, ხომ? არა მარტო ტელევიზიებს უნდა ერქვას მარტო სახელად ერთსულოვნება, ამიტომ ეს პრაქტიკაში უნდა ესე განივრცოს და მთელ ერში უნდა მეტასტაზებივით ჭყალებში მოედოს მთელ ერს. ჩვენ უნდა ვიყოთ ყველანი ერთსულოვანი და აქვე ხაზი გაუსვათ მეორე გადაცემის მიმართულებასაც. ბატონო მამუკა, რომ ჩვენი თანამოაზრე დავით ჩადუნელი, რომელიც ხვალ ჩაწერს პირველად ამ გადაცემას, ესე იგი საგვარეულო ერთობა. ეს იქნება ახალი გადაცემა უფრო სტალმაყურებლო. და რატომ მინდოდა მეთქვა, რატომ ჩვენ შევცვალეთ ბაგრატოვანთა დროს, მაგრამ ამერჩეთ ბაგრატოვანი, იმიტომ რომ ბაგრატოვანი დროს არ ექვემდებარებიან. აი, დიახ, ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ და ჩვენი ერისთვის და მთელი სოფლიოსთვის, ასე ვთქვათ, ნუ ეს არის დინასტია და როგორი იქნება ამას მე რა თქმა უნდა კომპეტენციაში ვერ შევიჭრები და არ შევიჭრები ბატონ მამუკას და ბატონ სასოს კომპეტენციაში და ასე ვთქვათ, თვითონ ბაგრატოვანთა პირით გაიჟღერებს ეს კონცეფცია თუ რას გულისხმობთ ჩვენ ამაში. ასე რომ თუ გადაულოცოთ ასე იგი თქვენი ესე იგი თანადგომით ამ გადაცემას ახალი ასე იგი სათაურით ბაგრატოვანი, ბაგრატოვანი თუ ვინ იყვნენ, როგორ იყვნენ ბაგრატოვანი ერთ წარმომადგენელი თქვენს გვერდზეა. ჩვენ ასეც ხურობდეთ კიდე ძვირფასთან მაყურებლო, რომ აღარ მინდა ასათიანი, ასათიონი ვიქნები მეთქი, ანუ ბაგრატიონი. მოკლედ ეს ყველაფერი კარგი განწყობისთვის. ბატონო გიორგი, ერთი მინდა გავიხსენო სუპირულად ჩვენი შეხვედრა, შემდეგ თქვენს გადაცემაში როცა მიმიწვიეთ, იცით, მე მინდა გითხრათ, რომ აი არ მეჯერა ფიქრობდი, რომ ნუ თუ ეს მართლა ხდება, ნუ თუ იბადება გადაცემა
და იბადება, ესე იგი, საინფორმაციო ეძლევა ბაგრატიონებს, რომ იმ ესე იგი ბაგრატიონებზე ინფორმაცია საზოგადოებამ გაიგოს. მოგეხსენებათ, საქართველოს ისტორია ძალიან შეცვლილი არის ფორმა ამაზე საერთოდ ბევრს საუბრობენ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით და ზუსტად ჩვენ გვინდა რომ ჩვენს ტელემაყურებელს ჩვენს საზოგადოებას მივაწოდოთ სრულყოფილი ინფორმაცია ბაგრატიონების შესახებ, საქართველოს ნამდვილი ისტორიის შესახებ, რომელიც აბსოლუტურად დაყრდნობილი არის ისტორიულ დოკუმენტურ წყაროებზე. რაც ლეგენდა იქნება, რაც აი ესეთი ისტორია იქნება, ამას ჩვენ კონკრეტულად ვამბობთ რომ და ვიტყვით და გავაგრძელებთ ესე რომ ეს არის ისტორია, თქვა ეს ლეგენდა, ეს არის ნამდვილად ისტორიული ფაქტი და ასე შემდეგ. რატომ იცით ბატონო ანკარო ეხა მას მედიაში ბეჭდით მედიაში ძალიან ხშირად ზურგის თელმაყურებლობა წამოიცა წინაპლანზე სასავალ დასავალის დამსახურება ნამდვილი ქართული ისტორია მიხეილ ჯავახიშვილის და ნიკომარის ესე იგი ავტორობით რომელიც 56 წლიდან ჩვენ ბევრჯერ გავაჟღერეთ ამ თემაზე მე და დავითმა გაცემაში ეს ისტორია აიგზალა საერთოდ ხრუშოვის ძალები და პოლიტბიუროს ძალებით შემოდის ეს ისო ბრუნდება დიახ ხო აი მაგათოვანთა როლი კოლოსალურია რა თქმა უნდა ხო როგორ შეიძლება საქართველოს ისტორია წარმოდგენილი იყოს და ეხა ერთმა არიწოდეს ესე იგი ბაგრატოვანთა შესახებ თუნდაც მცირედი ხა ჩვენ მცირედ არ ვაკმარებთ რა თქმა უნდა მაგრამ თუნდაც მცირედი ესე იგი ბაზისი არ კონდეს და წარმოდგენა არ კონდეს ეხლა მოდი განვავრცოთ ბატონო გადავიდეთ საქმეზე დიახ რა თქმა უნდა მე ერთს დავამატებდი ამას რომ ბაგრატოვანთა სახლს და საქართველოს სამეფო სახლს რა თქმა უნდა საკმაოდ ინფორმირებული ვართ და გვაქვს სრულყოფილი ინფორმაცია ისტორიული დოკუმენტები და აი ნამდვილი ისტორია, რასაც ქვია, ზუსტად ამაზე ვაკეთებთ აქცენტს, რომ ეს ისტორია საზოგადოებამ გაიგოს. ჩვენ ინფორმირებული ვართ, კომპეტენტურები ვართ ამ საკითხში და გვინდა რომ საზოგადოებამ იამაყოს თავისი ქვეყნის დინასტიით, სამეფო დინასტიით, რომელიც მოგეხსენებათ, ჩვენ წინა გადაცემებში ამაზე გვისაუბრია, ყველაზე უძველესი დინასტიები მსოფლიოში არის იაპონიის და საქართველოს. ცოტა ესეთი შეჯიბრება მიდის, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ანუ რომელი უფრო ძველია, იაპონიის თუ საქართველოს? მაგრამ არა ანტოპოლოგიის მაგრამ რა თქმა უნდა. და აი ხლა გადავიდეთ იმ თემაზე, რომ აი ჩვენი გაცნობა როგორ მოხდა, რამდენად საინტერესო იყო, აი ვერ წარმოვიდგენთ. ხო, მოყვებით ბატონო მამუკათო, მე მოყვებით. აი თქვენც მოყვებით, მეც ჩავერთვები ხოლმე და უფრო აი არაჩვეულებრივი იყო. ისიც უთხრათ, რომ დღეს ჩვენ გადაცემაში, ორნაწილიან გადაცემაში, ამას ჩანაწერი გავა, რა თქმა უნდა. არის პირდაპირ ეთერი ნელ-ნელა მიეჩვევა ბატონი მამუკა, ნუ ამას ამას გარკვეული სჭირდება მომზადება და მე ისეთი 6 თვიანი პირდაპირ ეთერების მერე რო არ დამესვენა, ვერ წარმომედგინა და ხალხი ეხლაც კი რეკავს, მაგრამ იმდენად მადლიერი ვარ თქვენი ზეფას ტელემაყურებლო, მეც მამუკაც თელ ჩვენი ტელეკომპანია რომ როდესაც გადის გადაცემები ჩანაწერში გამეორებით განმეორებით ჩვენება რო ხდება მაინც გვირეკავენ მობილურზე ტელეფონზე და სად დავრეკოთო და როგორ დავრეკოთო და ეს არის ჩვენთვის აი უზარმაზარი სტიმული ხო წარმოგიდგენიათ პაუზა ჩვენ გავაკეთეთ შეგნებულად ეხლა მე არ შეიძლება ხაზი არ გავუსვა და არ თქვა ამ მწუხარების შესახებ რაც ჩვენმა ტელეკომპანიამ და ჩვენმა ასე ვთქვათ კოლექტივმა არ განიცადა ეს არის ბატონ ჩვენი მეგობრის თანამოაზრის და კოლეგის ბატონ ლევან ჩაჩოას მის საზა ჩაჩოას გარდაცვალების გამო რა თქმა უნდა მთელი ერი შეუერთდა მეფე დიმიტრი იყო მის გასონებაზე უამრავი სასულიერო პირი და უამრავი ერის კაცი გუშინ საზას დაბადების დღეც ჰქონდა ესე იგი მის 40 დაელოდება ბატონ ლევანი და ისიც შემოგვიერთდება ჩვენის ნებართვით მე ბატონ საზას მიულოცავ ჩვენი გადაცემის სახელით და ბაგრატოვანთა სახლის სახელით დაბადების დღეს მინდა რომ მიულოცო, იმიტომ რომ ძალიან მძიმე პერიოდი გადაიარა, მით უმეტეს აი ეს სულ ახლახან ლევანს დიახ. ხო, რას ულოცოთ? დაბადების დღეს. არა, ზაზას დაბადების დღე იყო, კაცო. ეს უბრალოდ ხო. არა, უშენ სანამ გუშინ იყო ჩვენი გარაცული ზაზას დაბადების დღე, მე დიახ. ზაზას დაბადების. ხო, მე დი არაფერი, მაგრამ ლევანსთვის მის მილოცვა კაი იქნებოდა არჩევნებში რომ გაემარჯვა, მაგრამ ნამდვილად არაჩვეულებრივი პიროვნება, იცით, აი მე რაც უფრო აი ახლოს გავიცანი ეს პიროვნება, მით უფრო არ ვიცი, ესეთი
ნათელი მოდის, ეს დადებითი მოდის ამ ადამიანისგან, იმდენად სულიერია, იმდენად თავის ქვეშ. რა გადაიტანა ბატონო მამუკა? საშინელება. რა გადაიტანა ეს ეხლანდელ ეს იმის ვარამს არ გულისხმობ, მე გულისხმობ 4 წელს წლევან, ანუ პოლიტიკურ პატრიმირობის პერიოდს, ხო? რამდენად რთული იყო ეს მისთვის და ეხაც რომ დაემატა ეს განსასწრებელი, ეს უფალს როგორ ყარებია ჩვენი ლევანი, რომ ა ჩვენი მეფეები ავიღოთ. ჩვენი მეფეები ავიღოთ, რა განსასწრებელში ყოფილან და რა საკუთარ სიცოცხლე როგორ დაუდიოთ, ამას ალბათ თქვენი საუბრებთ, ხო? ამაზე ყველაფერზე მოუყვებით აი სხვათაშორის გარკვეული პერიოდის წინ საუბრობდით, რომ აი თეიმურაზის შესახებ, შვილები დაუსაჭურისეს. კი. დედა აწამეს. Ну, არ ვიცი, სასაშინელებები გაიეს კეთევან დედოფალს. კეთევან დედოფალს. აი ხარო იძახიან პაპიო, პაპის ინსტიტუტზე და ასეთი იმით რომ შეხვდნენ და რა ვიცი, ისინი მოუწყეს. ორი მისიონერი ყოფილა კეთევან დედოფლის წამების დროს ესწრებოდა. დიახ, ნამდვილად. ეს პორტუგალიაშიც და იგი სხვათაშორის მის წმინდა ნაწილები. რა შეესრე, როდესაც მოძღარი ეუბნებოდა კეთევან დედოფალს. საკუთარ მოძღარო. ა, დიახ, დიახ. უარყავიო. მე ავიღებ ჩემ თავზეო და მაინც არ გააკეთა კეთონ დელფონმა და ერთი ადამიანის გავსი წამებული მეფის უკვე ხას გასმით მინდა ვთქვა რომ შორცა გადავალთ აი იმ ნაწილზე რაც მე მინდოდა და ჩემი სტუმრობის არსი რასაც არის იმიტომ რომ მე მოგაცემაში ხშირად კი არა შეიძლება არ წვეყო მომავალში ვდორეს ჩვენი გააცემებიც საკმარისი მეტია მაგრამ мама გაბრიელის მეფობის საქართველოს სამეფოსთან დამოკიდებულებას ამას ჩვენს გარდა ვერავინ ვერ ეთყოდა და ამიტომ მე ვისარგებლოთ ზუფასთან რომ აყურებლებო და ცოტა ხანში მოვყვები დათოს გარეშე იმის შესახებ თუ რა ისაუბრა მამა გაბრიელმა სამეფო ტახტის აღდგენის თაობაზე როგორი პათოსი და არსი რა შემდგომარეობს ამ ყველაფერს ეს საინტერესო იყო ზუსტად თქვენ რომ მიმიწვიეთ გადაცემაში თქვენს გადაცემაში სადაც ბატონი დავითიც იყო და აი ვისაუბრებთ ამ თემაზე. ماشي მომზადებლები ვიყავით. მაგრამ ماشي ცოტა ვჩქარობდით. მამუკა, ჩემო ბატონო, რატო იცით, ماشي ჩვენ ეხლა უფრო ასე ვთქვა, აი დაღვინებული, ესე იგი პლასდარმია ჩვენ ტელევიზიაში და უფრო მეტი გამოცდილება გვაქვს. ხა წარმოიდგინე, არ თქვენ და არ ჩვენ არ ქონდა ჟურნალისტიკური ასე ვთქვა, არც ეთიკის გამოცდილება, არც ესთეტიკური ბაზა არ გაგვაჩნდა და არ შეგვეძლო როგორ გვიმეტყოლოთ, როგორ ვესაუბროთ მათ. მაგრამ ეს თავისით მოვიდა ჩვენ თუ გამოგვივიდა მამუკაცაც მე ისტორიაში ძალიან ნერვიულობდი სხვათაშორის პირველად. ხო, ეს სხვათასოსავდი მას. ძალიან ნერვიულობდი პირველად რომ ვიწყებდით გადაცემებს და პირველად რომ დავჯექი სტუდიაში, ეს იყო საოცარი შეგრძნება, მაგრამ აგრეთვე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. რო თქვენ მე მენდეთ ეს უფლისგან რომ ამ ყოფილიყო ნუ წარმოუდგენელია რა და ბატონო გიორგი მოყვეთ ისტორია ჩვენი გაცნობა მოს ამბავით მოყვეთ და აი მინდა ძალიან უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ ბაგრატოვანთა სახლის სახელით და საქართველოს სამეფო სახლის სახელით ბატონო მამუკა მადლობა უფალს ყველაფრისათვის ჩვენ უფალს დიდება უფალს დიდება და მადლობა ას ფათაშორის აი ჩვენი განცხადება კიდე ერთხელ მიმართოთ Facebook-შიც ხშირად გაიჟღერს ხოლმე და ქართულ მერმა ვერ ვისწავლეთ სიტყვა დიდების სწორად გამოყენება. ნამდვილად გეთანხმები და ზუსტად დამაყურებელო გავითავისო ძალიან გთხოვთ დღეს ხუთჯერ დავწერე პოსტში რომ არ შეიძლება სიტყვა დიდება მიეცა მიუსადაგოთ ადამიანს, თუნდაც ხაც, თუნდაც წმინდანს. ეს სიტყვა ერთადერთია, რომელიც მხოლოდ უფლის ესე იგი ასე ვთქვათ შვენება. დიდება და მადლობა მხოლოდ უფალს ეგ უფალს და შემოქმედ ჩვენს ადამიანსო ადამიანი მიმართავს დიდება წმინდა мама გაბრელსო ეს არის мама გაბრელი საფლავში გადაბრუნდება ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ეს ხო საფლავებში არა არც არ ვიქნებით არ ჩვენ იმიტომ რომ სულები არის ნუ ყველას ეს გულს უკლავთ ამით ეს არის უცოდინარობა ელემენტარული უცოდინარობა და უფლის უპატივცემულობა სამყაროს შემოქმედს ქემოქმედი არის ღირსი და ამ ასე ვთქვათ მატარებელი ამ სიტყვის მნიშვნელობისა, ხო? ასე რომ მადლობა უფალს ყველაფრისათვის, რომ ჩვენ ვარსებობთ, მადლობა ის, რომ ჩვენი ტელევიზია მამოგამ რო თქვა, ჩვენ ბატონო მამოგამ წეღა რომ მე ვერ წარმოვიდგენდით ეთერში, თქვა იგივე შემიძლია თქვა რომ მე ვერ წარმოვიდგენდით რომ საკუთარი ტელევიზია გვექნებოდა ჩვენ. აი ესეც რო წარმოუდგენელი იყო და ახალ უფალი გვაძლევს ამის საშუალებას შევინარჩუნოთ, გამოვიყენოთ სიყვარულით და სიკეთით, ხო? ამას მე მიმართავ ახლა ჩვენს კეთილს ყოფილსაც და ჩვენს ასე ვთქვათ
ასე ვთქვათ, არაკეთილ ცხოვრებასაც. ჩვენ ყველანი გვიყურხართ თქვენ. ეს არის ბაგრატოვანთა დევიზი, ეს არის ბაგრატოვანთა ასე ვთქვათ, დინასტიის პირველადი ფორმა, რითაც ისინი სულთმულობდნენ და ისტორიასაც შეეხება. მამუკას გაცნობა პირველი ეს იყო ბატონ ნიკო ნადირაშვილის დამსახურება. ბატონო გიორგი, ახლა რეკლამაზე გასვლის დრო არის. კი ბატონო. და შემდეგ დავბრუნდებით და დავიწყოთ ზუსტად აი ამ გაცნობას. ამ ისტორიის? კარგი. ბატონო, ნოტელ მაყურებლებო, დროებით გავდივართ ჩვენ, სარეკლამო ჭრა გვაქვს და დაგიბრუნდებით ცოტა ხანში.